მარიამზე ვიტყვი რა. მოვიდა ახალი გოგო, მართლა ოჯახი ვიყავ, ეხლა ჩემთან არ წერს და დერეფანში ხვდებით ხო ერთმანეთს, გამარჯობა. რაღაცა შეხედავ ლამაზი გოგოა, საყვარელი რაღაც. გამარჯობა, მარიამი ქვია, მარიამი. მერე ეს მითხრა, ენკი ბენკიო, მეთქი რამდენი იცი? შვილო. ხო, არც მაშინ მეტყობოდა. და აი ხო დაცი მოუხდა ხო და და ბავშვია საყვარელი მარიამი და ხო. ბიჭო, ერთი დღე გამოვდივარ რა, სპორტის სახლში ხო ვარ და ბიჭო ზის რა, ტელეფონში აკეთებს რაღაცას და არ ისე შენი დედაშვილი. ნარდს უბერავს ბიჭო. ნარდს და მაშინ. ტელეფონში უბერავს. ბანჯი, ბანჯი შენი დედა. არა, მე გავაგრძელებ რა კიდე და კოკლიანთან ზის რა. კოკლიანთან ზის და გამოაშტერა ის. შემოფრინდა ბუზი თუ რა კოღო, კოღო იყო. და ხო ასე ხარ ნი და ოღონდ ერთი წამის არ აქ ვარ, ანუ ახალი მოსული ვარ და ვცდილობ რაღაცა ნაზად. ანუ კოღო არა, ვცდილობ რომ რაღაც და ვერ ვიჭერ. ამოვიდა რა ყელში ეს და ტექსტი. შენი დედა გადაატარა და იმის მერე დღემდე ეგრე არის. ორი წელს ვერ არა შენ ნაბოლა. იმის მერე მარიამი მოკვდა და ჩემთვის არის ჟორიკა. ჟორიკა. ხო, იმის მერე სახელი ჟორიკა შევიდა, რაც ამ კოღოს ვაგინე და გამოვედი და შევძარი ყველა რომ მეთქი, აი ამ კოღოს უნდა მოვეთქი ეხლა და იმის მერე ეგრე იყო. ხოზე უნდა გადაიშვე.